კაცი, რომელმაც პოლიციელი დაჭრა, მანამდე სხვა ეკიპაჟმა გააჩერა, ნახა, რომ დანებით შეიარაღებული მოძრაობდა, თუმცა გაუშვა. მალხაზ გიგუაშვილმა ამის ამსახველი ვიდეო მასალა საკუთარ Facebook გვერდზე გამოაქვეყნა. აქტივისტების ინფორმაციით ბრალდებული დანით აქციაზეც გადაადგილდებოდა და პროვოკაციას ცდილობდა. პოლიციელებმა ის ადგილიდან განარიდეს და გაუშვეს. ყალაძე ამტკიცებს, რომ მას მხარი თბილისელების 71%-მა დაუჭირა, თუმცა რიცხვი, რომელსაც ის манипуляციურად იყენებს არჩევნებზე მისული მისი ამომრჩევლების პროცენტული მაჩვენებელია და არა დედაქალაქის სრული მოსახლეობის. ცესკოს მონაცემებით ყალაძეს ხმა 200,000-ზე მეტმა თბილისელმა მისცა, რაც დედაქალაქში რეგისტრირებულ ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის დაახლოებით 20%-ია. მათემატიკა არ არის თქვენი ძლიერი მხარე, უთხრა ყალაძემ ჟურნალისტებს კითხვაზე, რომ მას თბილისელების მხოლოდ 20% უჭერს მხარი. ვაღიარებთ თუნდაც უსამართლო ბრძოლაში დამარცხებას, ამბობს გახარია საქართველოსთვის წევრი გიორგი შარაშიძე. თვითმმართველობის არჩევნებზე საუბრისას მან თქვა, რომ პარტიაში დამდგარ რეალობას არ გაურბიან. ბრძოლის ამ აუცილებლად გასავლელი ეტაპის შემდეგ ჩვენ განახლებული გეგმით გავაგრძელებთ მოქმედებას, თქვა შარაშიძემ. თანამდებობაზე დანიშვნიდან 27 დღეში საფრანგეთის პრემიერ-მინისტრი გადადგა. სებასტიან ლეკორნუმ თანამდებობის დატოვების გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღო, რაც მის მიერ 14 საათის წინ წარდგენილმა მთავრობის ახალმა შემადგენლობამ ოპოზიციაში და მმართველი პარტიის ნაწილში მწვავე კრიტიკა გამოიწვია.